Ევროპარლამენტის დელეგაციის ნაწილი უკვე საქართველოში იმყოფება. შვედი ევროპარლამენტარი გუსტავ როტბერგი უკვე თბილისშია და ის ერთ საათში იწყებს შეხვედრებს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებისგან. ის ცალკეულად შეხვდება NGO-ებს, იმ ადამიანებს, რომლებიც აქტიურად აკვირდებოდნენ საქართველოში გაყალბებულ არჩევნებს და მათი პოზიცია, რა თქმა უნდა, ევროპარლამენტარებისთვის არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი. გუსტავ როტბერგმა საქართველოში ჩამოსვლამდე ძალიან მწვავე და მკაფიო თქვა ის, რომ საქართველო არის ევროპა, ევროპის ნაწილი კი არის საქართველო და ვერცერთი ოლიგარქი ქართველი ხალხის ამ გადაწყვეტილებას ვერ შეცვლის. შესაბამისად, გასაგებია, რაზე იქნება საუბარი დახურულ კარსმიღმა NGO-ებსა და გუსტავ როტბერგ შორის. რაც შეეხება ევროკავშირის, ევროპარლამენტის სხვა დელეგაციის წარმომადგენლებს, ექვსკაციანი დელეგაცია ხვალ სრული შემადგენლობით იქნება თბილისში. ისინი შეხვდებიან როგორც არასამთავრობო სექტორს, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს, ასევე ექნებათ მცდელობა, რომ შეხვედრა გაამართონ ქართულ ოცნებასთან, თუმცა მართველი გუნდის პოზიცია ნათელია. ისინი ევროკავშირიდან დელეგაციებს არ ხვდებიან და ვნახოთ ამჯერად რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ქართული ოცნების წარმომადგენლები. საკმაოდ საინტერესოა ეს ვიზიტი იქამდე, სანამ რამდენიმე დღეში ევროპულ საბჭოში საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბებიან და იმსჯელებენ იმ ზომებთან დაკავშირებით, რომელსაც გაატარებენ ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. ყველასთვის კარგად არის ცნობილი, რომ ევროკავშირი განიხილავს არა მხოლოდ ტარგეტირებულ სანქციებს ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, არამედ უვიზო მიმოსვლის შეჩერებასაც და ახლა ევროპელი პოლიტიკოსები მსჯელობენ მათ შორის, რომ გაუქმონ და სანქციები დაუწესონ დიპლომატიური პასპორტის მქონე პირებს, ქართული ოცნების ჩინოვნიკებს, რათა არ დაისაჭოს ქართველი ხალხი და ტარგეტირებულად სანქციები დაუწესონ მხოლოდ დიპლომატიური პასპორტის მქონე პირებს. ამაზე მსჯელობა ევროკავშირში აქტიურად მიმდინარეობს და რამდენიმე დღეში სწორედ ამ წინადადებით წარდგება ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი კაია კალასი ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეკრებაზე, რომელიც რამდენიმე დღეში გაიმართება. დემოკრატიაზე საუბრობ, მაგრამ იმას ისაურისი დაცვა შეუძლებელია. მთავრობას, რომელიც ავტორიტარიზმისკენ მიდის, უგულველყოფს საკუთარი ხალხის ნებას და უცხოური ძალების გულს იგებს, რომლებსაც საქართველოს ევროატლანტიკური მამალისთვის ძირის გამოთხრა სურთ. შენ სილს წამებ მარო მიელსონს და ჟიგიმანტას პავილიონის, მაგრამ ნამდვილი ღალატი თქვენი რიგებიდან მოდის. ევროპარლამენტი მართებულად გამოვიდა სანქციების მოწოდებით მათ წინააღმდეგ, ვინც საქართველოს დემოკრატიულ მისწრაფებებს აფერხებს, მათ შორის შენს წინააღმდეგ. არ შეგეშალოს, შენი მანევრირები სივრცე მცირდება, როგორც პოლიტიკურად, ასევე დიპლომატიურად. ევროპის მოთმინება უსაზღრო არ არის. პასუხისმგებლობა უცხოურ ჩარევაში არ აგერიოს. შენი მთავრობა ზეწოლის ქვეშ იმიტომ კი არ არის, რომ საკუთარ ხალხს ემსახურება, არამედ იმიტომ, რომ მათ მომავალს უთხრის ძირს. ახალხანს თბილისში ჩამოვედი ქართველი ხალხის, მათი ევროპული მისწრაფებებისა და ავტორიტარული რეჟიმის წინააღმდეგ მშვიდობიანი საპროტესტო აქციების მხარდაჭერის გამოსახატავად. ქართული ოცნების მხრიდან ძალადობრივი დარბევა მიუღებელია. საქართველო ევროპაა, ხოლო ევროპა საქართველოა. ამ არსებით ფაქტს ვერცერთი ოლიგარქი ვერ შეცვლის. მთელ საქართველოში გრძელდება დემონსტრაციები დემოკრატიის უარყოფის წინააღმდეგ, რაც მართველი პარტიის მიერ არის თავსმოხვეული. საქართველოს სურს თავისუფლად ცხოვრება, თავისი ლიდერების არჩევა, თაღლითობის გარეშე და ევროპისკენ შეტრიალება. საქართველო რუსეთი არ არის. ევროკავშირი და შეერთებული შტატები ახლა სინქრონულად მოქმედებენ, ორივე ამზადებს უმკაცრეს სანქციებს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. შეერთებული შტატების მთავრობა განიხილავს ტარგეტირებულ სანქციებს და სავარაუდოდ სწორედ ბაიდენის ადმინისტრაციის უფლებამოსილების გასვლამდე ჩვენ ვნახავთ სანქციების შავ სიას იქამდე, სანამ დონალდ ტრამპი ოფიციალურად გადაიბარებს ძალაუფლებას. თუმცა ფაქტი არის ის, რომ ტრამპის ადმინისტრაციის პირობებშიც ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ არ შეიცვლება. სტრატეგიული პარტნიორობა კვლავ იქნება გაჩერებული იქამდე, სანამ საქართველოს ხელისუფლება არ შეწყვეტს საქართველოს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრას და არ დაუბრუნდება ევროკავშირის გზას. შესაბამისად, ახლა მძიმე დრო უდგავს ქართულ ოცნებას, რადგან უახლოეს დღეებში ან უახლოეს კვირებში უკვე იქნება როგორც ევროკავშირის, ასევე შეერთებული შტატების გადაწყვეტილება სანქციებთან დაკავშირებით. თუ ვინ მოხვდება, რა თქმა უნდა, შეერთებული შტატების და ევროკავშირის სანქციების სიაში, ამას უახლოეს პერიოდში გავიგებთ. მხოლოდ სავიზო შეზღუდვებით არ შემოიფარგლება. ეს იქნება მათ შორის ფინანსური სანქციები ივანიშვილზე და მის გარემოცვაზე და დიდი ალბათობით უმოკლეს ვადებში
დაუწესებს ამერიკის შეერთებული შტატები ფინანსურ სანქციებს ივანიშვილს იმ ძალადობრივი რეპრესიული მოქმედებების გამო, რასაც ხედავთ განსაკუთრებით ბოლო ორი კვირის მანძილზე და იმის გამო, რომ მან და მისმა კრიმინალურმა დაჯგუფებამ გააყალბა არჩევნები და შემდგომ ცდილობს, რომ ქვეყანას წაართვას ევროატლანტიკური მომავალი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიმართა შეხვედრა სენატორ შაჰინს და მომავალ სახელმწიფო მდივანს სენატორ რუბიოს შორის. ჩვენ ვიცით, რომ სენატორი შაჰინი არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი სანქცირების ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის, ასე რომ მე მოლოდინი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში საშობა ვარდადეგებამდე ჩვენ ნახავთ როგორც სანქციების ახალ პაკეტს, ასევე მაქვს სრული მოლოდინი, რომ ახალი ადმინისტრაცია გააგრძელებს და გააღრმავებს იმ პოლიტიკას, რომელსაც დღევანდელი ადმინისტრაცია აწარმოებს საქართველოში დემოკრატიის მხარდაჭერის მიზნით. ჩვენ არასოდეს არ გქონდა მიზნობრივი ტარგეტირებული სანქციების იმედი ბრიუსელიდან, ევროკავშირიდან, ნუ გასაგებია რატომ, იმიტომ რომ უნგრეთის პოზიციის გამო. ამიტომ ჩვენს გეგმაში ამას რაღაც მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული როლი არ ქონია, მაგრამ იქნება ქვეყნების მიერ დაწესებული სანქციები, რომელიც ბევრად უფრო მძიმე იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ყველანი ერთად განგრძობითი წნეხის დღევანდელ დე-ფაქტო ხელისუფლებაზე საშუალებით ვაიძულებთ მათ დაჯდნენ მოლაპარაკების მაგიდას. აქ არის ორი მთავარი მოთხოვნა, ეს არის სასწრაფო თუნდა განთავისუფლდნენ ყველა უკანონოდ დაპატიმრებული მძევლები და რა თქმა უნდა სასწრაფო თუნდა განისაზღვროს ახალი არჩევნების თარიღი. სხვა ყველაფერი ამის შემდგომ. ევროპარლამენტარებმა ვიზიტამდე ერთი დღით ადრე ძალიან მკაფიოდ უთხრეს ივანიშვილის რეჟიმს, რატომ აკრიტიკებს ევროკავშირი ქართულ ოცნებას და რატომ არის წნეხი დასავლეთიდან ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. ეს არის იმის გამო, რომ ქართული ოცნება არ მხოლოდ უპირისპირდება ქართულ ხალხს და არ, ასე ვთქვათ, არ ასრულებს ქართული ხალხის ნებას, არამედ ძირს უთხრის საქართველოს ევროპულ მომავალზე, ძირს უთხრის საქართველოს დემოკრატიას. შესაბამისად, არც ევროკავშირის და არც შტატების პოლიტიკა არ შეიცვლება იქამდე, სანამ საქართველო არ დაუბრუნდება ძველ დასავლურ კურსს.